რომელი მანქანა გადაახდება უზარმაზარ ტბას ჯეტიან ხუთში. მოდით დავტესტოთ რა სიზავს Cadillac CTS-ი. საკმაოდ დიდი სიჩქარე განვავითარეთ, თქვენ ახის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება არ დაგავიწყდეთ მანამდე. ძალიან დიდი სიჩქარე აუკრიფეთ, საკმაოდ მაღლაც ავხდით, მინდა გითხრათ, CTS-ისგან ამას არ მოველოდი ნამდვილად, მართლა რა ცოტა დააკლდა, ბიჭო, მაგრამ საკმარისი არ აღმოჩნდა. შემდეგი მანქანა არის Hyundai Genesis-ი, თან ახალი, ნუ თლად ახალი არა, 2019 წლის მოდელი. დიდი სიჩქარე კი აგრიფა მიუხედავად იმისა, რო Hyundai-ა. მაგრამ ნახოთ რა სიზავს, ბიჭო, რამ მიწოდა. მიწოდა ძმაო, ვაიმე ჩემი რა. ბიჭო, ამ ხელაზე რატო გადახტა Hyundai? ძალიან ცოტა დაგვაკლდა. ნახოთ რა სიზავს Dodge Challenger-ი. ამ მანქანას საკმაოდ დიდი წონა აქვს და ვფიქრობ, რომ უფრო მაღლა შეძლებს ახტომას. ნახოთ რა სიჩქარეს განვავითარებთ. ავედით 200-ზე, 250-ზე გადავხდით. რა ჯანდაბა მოხდა? ჩელენჯერმა წინა ბამპერი მოძდო და შორს ვერ გადახდა. შემდგომში რა მანქანა დავტესტოთ.